Ეხლავე ჩემო ძვირფასო ციცო. ციცკა. ქალო, ლაივში ხარ გაჩუმდი ერთი წუთით. მე ლაივში. კი, შენ ამ წუთას ლაივში ხარ. ძალიან დიდი თხოვნა გვექნება მეგობრებო, რომ ჯერ არაფერი კითხვები არ დასვათ, ხო, ციცო? ხო, აქედან ვიყარა, ხო? ჯერ, უი, მე რაღაცები დავაჭერე, რაღაცებს და მოიცეთ, მაგიდან არ მომოვალე ხა. А, раз ვაჭერ კაცო რა. ეს კვიციენ და მე მომარ. Пасо. ხო, მოკლედ, ანუ ძალიან დიდი თხოვნა მექნება და მე ამას შიგადაშიგ შეგახსენებ ჩემო კარგებო, რომ არ დასვათ კითხები, გვიყვარხარ მე. ა, პრივეთ ბოჭო, პრივეთ ბოჭო. ხო. ჩემო ძვირფასო, რა თემასთან დაკავშირებით მე აკეთვარ, აკეთვარ. რა თემასთან დაკავშირებით გაქვს ლაივი ჩემო ძვირფასო ციცო? ეცი რა არის ძალები პაციენტები მოვიდნენ ამ რამდენიმე დღეში შენთან. ხო. გესმის შემი? კი, მესმის, მესმის, დაიცადე. მოვიდნენ გაკეთებული ფილერებით, გაკეთებული ბოტოქსით, კიდევ რაღაც რაღაც. ხო. და თავი პრობლემა აქვს ის, რომ თქვა ფილერი არზის სწორად. აჰა. არზის სწორად, არც იმ შეშიზის რომელშიც უნდა იყოს, არც მიგრირებულია და თხოვობენ რომ ამ ეს ფილერი დამიშალე თუ შეგიძლიათ თქვენ. მე თქვენ მივწანდით იმ ექიმთან, ვინც ეს გაგიკეთა და ეს. არა, ეს ექიმი ჩვენ არ გვინდა და თქვენ გვინდა ხა. იმიტომ კი არა რომ მე რაღაცას ეხა ჩვენ მე მინდა ვიყო დღეს პაციენტების მხარეს. და პაციენტები მინდა გავარტყილო. როდესაც თქვენ გიკეთებენ გარკვეულ ფილერს, მე მეორე ექიმმა, რომელიც უნდა ჩავერიო რაღაცნაირად, უნდა ვიცოდე რა ფილერია ეს და ვინ არის პრაის, ნუ, ვინ აწარმოა. კარგი, ანუ შენ ამბობ, რომ პაციენტს აი ავიღოთ ეს ხუთი მაგალითად, იქ რომელიც დევს. ხუთი მაგალითად ჩვენ გვაქვს ეს ფილერი. პაციენტს უნდა კონდეს აუცილებლად ჩაბარდეს შპრიცი. იმიტომ რომ ეს არის უცხო სხეული, რომელიც პაციენტს შეუყვანეს და ყველა პაციენტს აქვს იმის უფლება, რომ ეს უცხო სხეული, რომელიც მის ორგანიზმში არის, მისი პასპორტი კონდეს ყოველთვის თან. გარდა იმისა, რომ როდესაც თქვენ, მე ვარ პაციენტების მხარეზე დღეს იცოდე. მე ვარ პაციენტი. მივდივარ, რომ გამიკეთონ გარკვეული ფილერი, უნდა მოვითხოვ აი ამ ფილერის შესაბამისობის სერტიფიკატი. ძალიან გთხოვ, ჯერ კითხვები არ დასვათ რა, ძალიან დიდი თხოვნა არის. კითხვები დასვათ, დასვით მერე. ჯერ ილაპარაკოს ციცო, იმიტომ რომ კითხვები შემოდის, გავგიჟდი უკვე. მიდი. ყველა ნორმალურ ფილერს აქვს თავისი შტრიხკოდი. აი ამ შტრიხკოდს როდესაც მიიტანთ ტელეფონთან, ამ შტრიხკოდი თქვენ აი ყველა ფილერს აქვს თავის ნომერი და პასპორტი. ჩემო ძიცო, მე უნდა შეგაწყვეტინო, ძალიან ბევრი ექიმი ასევე წაკეთებს, აჩვენებს შტრიხკოდს, აბარებს შპრიც, აბარებს კოლობს და ასე შემდეგ. მაგრამ ბევრი არაკეთებს ამას? არა, მე ვარ დღეს პაციენტების მხარეზე. მე პაციენტები მოვიდნენ ჩემთან და ვკითხე რა გაგიკეთეს, იმიტომ რომ ეს ფილერები არის დამზადებული ორ ძირითად ასნობა. ბაზაზე. ერთი არის გიალურონის მჟავა და მეორე ჰიალურის მჟავა, ჰიალურონის მჟავა და მეორე არის და მეორე პოლიმაღაჩნა იკისლატა, ანუ პოლი. ეგ რაღაც ჩემ ფეხებია. ანუ ვარგა ეგ რაღაცა თუ წყნერია. მოიცადე, ორი სხვადასხვა მოქმედება აქვს ამ პრეპარატებს. ჰიალურონის მჟავა გასაგებია, რასაც აკეთებს, გიდროფილურია, კლეტ უჯრებს შორის სივრცეში იჭერს წყალს და მშრალი არ არის კანი და ამის შედეგად სახე არის გადაჭიმული. შედეგად გაკეთებული, გადაპროჭრული როგორ გსიფათი. ია თავის ამპლუაშია. აბა როგორ? დიახ. მე არის პოლი მალოჩნა ეკისლადა, ან პოლი რძის მჟავა. და რატომ მიდა თქვა მე რომ მეუნები დამიშალე ლიდაზით? ლიდაზა, უბრალო ლიდაზა. არის დიალორ ლიდაზის თქვა მჟავის ანტიდოტი, მაგრამ შეიძლება მეორე მჟავის ანტიდოტი არ არის. ანუ თქვენ შენ უნდა იცოდე რა გაქვს გაკეთებული, დაშალო. ხო რა. ხო, კაი და რო ეკითხები რა გაკეთებულიო, რა გეუბნებია? ხო და თუ არიციან აბა შენ რა არის ეხლა? თუ არიციან გაანები თავი, ხალო. არა? მე მინდა რომ ყველა თქვენ მოითხოვოს შტეაცი, მოითხოვოს აუცილებლად შეხედოს რა, როდის უმთავრდება ვადა. ვადა. ამისი უფლება თქვენ იურიდიული უფლება გაქვთ. გაქვთ. ხო, ბევრი ექიმი მე გავიმეორე, ბევრი ექიმი ამას აკეთებს. ახლა გადამავიწყდება. на основе георгиум жавис базазе დამზადებული უამრავი ფილერი არსებობს.
baza ertia, magram, tva juvidermi. Juvidermi, chuentan juvidermi. Juvidermi. Juvidermi, juvidermi. Amase evezakhin juvidermi, 18 rado ezakhin juvidermi, surjidermi. Aro qars juvidermi. Surjiderm, magalitad surjiderm 18, saertot amoghebulia khmarebidan. Tu surjiderm 18 araceria imas 18 atseret. Tu araceria 18 surjiderm 18, ezi gesis preparati ar aris. An kidev shemorchenilia da kidev vigatsam gamoiqena misi brandi. Samtsukharo dges imdenia bazarze es pilerevi, ro tsalia bevria, tsalia bevri aris ara ნამდვილი და არის ანუ არ არის ნამდვილი თუ უბრალოდ ცუდი ხარისხია. როდესაც ორ პრეპარატს ერთმანეთს რატო უნდა კონდეს კიდევ? თუ პაციენტმა გადაწყვიტა ერთი ფილერის გაკეთება. დიახ. ბოლომდე უნდა იკეთოს ეს ერთი. იმიტომ რომ მეორე ფილერთან შერევა მიუხედავად იმისა რომ ორივე არის ჰიალურონის ჟავის ბაზაზე შეიძლება მოხდეს მესამე რაღაცა პრეპარატის წარმოქმნა რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს ტოქსიური. ანუ შენ ამბობ რომ ნებისმიერი ბრენდის ნებისმიერი თქვა სხვადასხვა დასახ აი თქვა ეს არის ლიფტი ლიდოკაინით შენ უნდა გქონდეს ამის ხმარების ლიცენზია. ანუ უნდა გქონდეს გავლილი რესტილაინთან ტრენერთან უნდა გქონდეს გავლილი ამის ხმარების წესები. დიახ მე ხა გეტყვი. თავიდან ჩვენ კათედრაზე მოდიოდა ყველაფერი რაც პირველად შემოდიოდა შემოვიდა რისტილაინ ეს იყო პირველი პრეპარატი შვეიცარიელი რომელიც ჩვენთან შემოვიდა ჩვენ ვაკეთებთ რისტილაინ რისტილაინს რისტილაინ პერლაინს და რისტილაინ ლიპ ეხლა რისტილაინ კისკვია და შემოვიდა რისტილაინ სეპკიუ ეს იყო უკვე ძალიან ეს გვეუბნები ძლიერი უფრო არა უფრო მაგალი კუთრი წონის რომელიც კერდისთვის გამოდგებაო და აა და ამაზე ცალკე ტრეინინგი იახლა მე დავრეკდა თუ შეიძლება მე არა შურღაია ვარ ნერაბეევის კათედრიდან და გამომიგზავნე ой შურღაია როგორ გიყარხართ თქვენ და როგორ პატისცემთ მაგრამ არავით არ შემთხვევაში სანამ თქვენ ჩვენთან არ მოხვალ $800 არ გადაიხდით და ერთდღიან კურსს არ გაივლით ამ პრეპარატზე ჩვენ თქვენ ვერ მოყინით ხოლმე არავით არის ბლატები აქ არ გაჭრა რას მელაპარაკები დიახ მე გადავამთავრე ეს ერთდღიანი კურსები ანატომიის მიხედი რა თქმა უნდა როგორ შეიძლება მივედი ეს ყველა პრეპარატზე რომელსაც მე ვაკეთებ ცალკე სერტიფიკატი მაქვს მივედი და რაც შეეხება აი ამ ძალიან მაღალ კუთრიწონიან დიახ ფილერებს რომელიც ღმად კეთდება ნიკაპის გასადიდებლად ხო აი ამ ყრმალის ასაწევად ამას მარტო ქირურგები აქვს ხო რატო იმით ვაკეთებენ მარტო ქირურგები რომ ეს უკვე ღმად შესვლა არის აქ გადის უკვე შეიძლება დააბრმავო ადამიანი ხო გარდა ამისა როგორც პაციენტმა თუ ფილერს გიკეთებს ექიმი თქვა გიალური ჟავის შეამოწმეთ აქვს თუ არა ლიდაზა კი არა რომელიც მანეთი იღებს იმაში აქვს თუ არა მაცივარში ლონგიდაზა რომ უცებ რამე რო იყოს და დაბრუნდეს პაციენტი რომ და იმ წუთშივე დაშალოს არც ერთ მე კალორი ერწყვევი არც ერთ კოსმეტოლოგს არ აქვს უფლება გააკეთოს და კიდე მე გაჩვენა რომ აქვს ა შე რო გაქვს მე ვიცი კაცო გამოვიდა ლონგიდაზა ვიცი რომ ლონგიდაზა გაქვს აუცილებლად უნდა კონდეს მისი დამშლელი, იმიტომ რომ შეიძლება არც ერთი ხე არ არის ზუსტად ერთნაირი ტოტები, სადაც შეიძლება მიდიოდეს არა არა ტიპიური განლაგება იყოს სიზარღვების და თქვა სასიცოცხლო მნიშვნელობა. ეხლა მაინტერესებს, რა ვი პაციენტები მოვიდნენ შენ და რა ჭირდათ? პაციენტები მოვიდნენ და მე ხარ ვიტყვი, არც გვარს ექიმისას არც კონდეთ გაკეთებული პრეპარატი რაღაც ალექსა. მე მგონი ეს პრეპარატი იყო კურივი და გაკეთებული აქვს იქი არა სადაც უნდა იყოს გაკეთებული. აქ გაკეთებული ზედაპირულს ქვასავით არის რა. ქვა არის, ხო. ქვა და რკინა ვილქსოვილებში. ეს ასე არ უნდა იყოს. მე ვერ ნი მაგუ გადაეცდო ის მე არ ვიცი, ახლა ვერ ვიმკითხავებ რა აქვს გაკეთებული მაგრამ. მოკლედ არც ის ვიცი. ძაფი ცხვირის აწევაზე რას ფიქრობს? უკვე კითხვები შემოდი. მეგობრებო, არც ერთი თქვენი კითხვა, რომელიც აქამდე დაწერეთ, მე არ წამიკითხავს და ვერ წავიკითხავ. სანამ მე უნდა უპასუხო იმაზე, რომ ხალხი წერს, რომ ამოკ ბიშას იღებენ. აა, უი, ბიშეს ბალიშებსო, კაცო, ხალხმა მომწერა სტომატოლოგიურში იღებენო და რა დღეში არისო, ციცოვო. ვიპასუხე. და პარი და ვრემენი. ხო იცი ახლა ალბათ მიაქვს რა, არ ვიცი, მაგრამ კამო გბიშას ამოღება და გბიშეს ბალიშის ამოღება. ბიშეს ბალიშის ამოღება დაკავშირებული არის პირსის ხლიშიგნით და სიზღდენასთან რა. და როდესაც პირში რაღაც ოპერაცია ხდება, ჩვენთან დაჟე ერთი დღე რაც არ პრიმიტიული ოპერაცია იყოს რეანიმაცია შეაწყვეტენ, რა არ გადაყლაპოს პაციენტმა სიზღდენას. ანუ ამ დროს რა არის საჭირო, რომ ქირურგმა გააკეთოს და არა სტომატოლოგი
სტომატოლოგმა. Თუ კი სტომატოლოგი ქირურგია? Ქირურგი სტომატოლოგი თუა? Ყვასახის ხო, ყვასახის და არა. პლასტიკური. Ეკიმე მარტო იჯდება იმ შემთხვევაში, როცა აკეთებს იმას რეცეპტულებს არა აქვს, როცა ამას აკეთებს იქ სადაც სესის, აი ეს სეს რა ქვია ქართულად, უნდა იყოს დასკვნა იმის, რომ ამ შენობაში შეიძლება ოპერაციის გაკეთება. აა გაიგეთ ესეთი ოპერაციის. ან რომ იყოს იქ რეანიმაცია პირველადი დახმარება. მე რაღაცა სინათლე იქიდან უნდა ურტყავდეს, კედლები უნდა ირეცხებოდეს, მე არ ვიცი ეს. რაღაცა სტანდარტებია. Modi e standardebi, Gheorghe Phakadzes Mivandot, canaduri standardebi. Kargi, Cico, esegi shen taru moinen es pacientebi, shen ver daushale, miuhedavat imisa, ro matsivashi kidevs tsviriani longidaza. Modi ikdebs sul ara aris es gialorodam shava, kho ara vitsi. Mashi ra ari, ra sheuqanes plasmasi tu tsebo. Aris eseti preparati, romosats kvia Elanse. Magalitet is imas gialorodam shava arshlis. Aris preparati romelsats kvia ekhla vamobdi tetri glina savitari operatsiis dros me amas khedav rotsats vaketeb operatsias redies kho tsartsis sapozvelzia gaket tsartsis kai khalo tsartsia chveulevrevi tsartsi tikha tikhaze da imas rogor dashlis mjava amitom geunebit patsientebo qovoltis unda kondet ის რაც გაქვთ რომ შემდეგ მაქირურგმა თქვა იმ ქირურგთან რომ ვერ მოხდეთ იცოდეს რისი დამატების უფლება აქვს რომ გაიგოთ. კაი, გავიგეთ. შემდეგი საკითხი რა გვაქვს ციცო? შემდეგი საკითხი მაქვს ბოტული ტოქსინთან დაკავშირებით. ბოტული ტოქსინის გაკეთება ძალიან რთულია და პაციენტებს რომ გონიათ რომ ბოტული ტოქსინს უკეთებდნენ, უკეთებდნენ დისპორცეს არ არის მაინც ამას. კაცო, ჩვენ პროსტა ვეძახით ბოტოქს, თორე მე პირველად როცა შემოვიდა საერთოდ ბოტოქსი ამერიკაში, პირველად ჩემო საქმრო მე გამიკეთა, ეს იყო 19 წელი ოფიციალურად როცა შემოვიდა. არა, მაგრამ იმის მერე ყველანი ვეძახით ბოტოქს, მაგრამ სინამდვილეში ვიკეთებთ ან ქსემიონს, ქსემიონის, ან ფილორგას ბოტოქს, რომელიც მე პირადად არ მივთ, ფილორგას თუ ალერგანის ბოტოქს მე არ მიყვარს. და დისპორტი, აი, მე მევასება დისპორტი და ეხა რა უქნა. მოდით საქმე რა შეახა, არ ვიცი უსმენენ თუ არა. ჩვენი ექიმები რატომ მინდოდა, იცი? იმიტომ რომ თუ კი ტრენინგი გავლილი აქვს ბევრ სამთვიანი და გონია რომ უკვე ყველაფერი იცის, ეგ სწორი არ არის, ია, იმიტომ რომ მეც ვიყავი პეტრე პატარაძე, ნუ ეს ვასწავლიდი პლასტიკურ ქირურგიას და ყოველი ლექციისზე გასვლის წინ ჩემი შეფი მომაძახებდა ხოლმე, რომ ყველაფერი არ უთხრა მაგათ რა, $600 იხდიან ეგენი ერთ კვირაში და ყველაფერი არ უთხრა. ანუ არც ერთი ბოლომდე არ გასწავლეს. არა, არ არსებობს. რაც არ უნდა ფული გადაიხადო. ეხა ნახე რას მწერენ. მე ერთხელ ქართულ დელეგაციასთან ერთად საფრანგეთში ვიყავი და შეიძლება ვინმე ხარ, რომელიც ჩვენ გვიყურებს, იყო ჩვენთან ერთად 12 ადამიანი ვიყავით. ფრანგი საერთოდ არაფერს არ ასწავლიდა ხალხს. საერთოდ, რა მე მივხვდი რომ არ ასწავლა. რა ტრენინგზე იყავი, რა შეგჭირდა? ფილორგას ტრენინგი იყო, მე მგონი არაფერ დამჭირდა, მე წავედი ჩემ მეგობართან ერთად. მე ჩემი ქირურგიული კონფერენცია იყო და რაღაც ჰქონდა ორი დღე, მე არც ერთი ზედმეტი სწავლა არ გადამიგდი არსად. ყველაფერი რაც იცი გამოგადგება ცხოვრებაში. ისე რა მეკვირს ხალო, ამ დონის ქირურგი ხალი, ნერვის სპეციალისტი, სოფლიო დონის ვარსკვლავი. რა ფილერებს ყველაფერაკებს? ჩემთვის მინდა, ეს ჩემთვის ვისწავლე რომ მე ვიყო ახალგაზრდა. უი მე დედა. ეს იმიტომ კი არა რომ მე რა ჯერდებათ კიდე ეს ფილერები გადააგდე გოგო ფილერი. ჭირდება რომ მე ვიცოდე როგორ მოვარო ჩემთან. თარ მაგრატული შენ ეს ჩვენ რო კრემებს ვიცვეს, სახეს ეს შევა და გელებს იკეთებს და გამოვა და ახალგაზრდა და მე კი არ გამიკეთებს რამეს. მოიცადე მე ეს ვისწავლობ იმისთვის რომ მე მინდა ვიყო ახალგაზრდა, ხო? მე თუ უკანსაკლია გიალურული ჟავა და ისა ხო თუ ვარსებობს იმის საშუალება რომ მე გავიკეთო, რატო არ უნდა გავიკეთო, ხო? აი ეს ჩემთვის ვიცი და არა იმისთვის რომ ეგენი მოიხლებ რიბატა. არა, ჩვენ ვიცით რომ შენი პური არ არის ეგა. მოიხლებ რუგოს არსებ. გავიგე რას. ეხა ნახე რას ეს ხალხი. ხდება, იცი? მე შედეგ რას გართულება ხდება, მაგალითად გიჩვენებ ეხა მე საფრანგეთიდან ჩამოვიდა ქალი. აი ციტრინუ შეგვეცი უკვე. არა, რაღაცა ჩამოვიდა საფრანგეთიდან გოგო საწოდავი, აი ეს. აი გოგო, შეხედე, ტუჩზე რა ჭირს. აი და მე უკვე ჩემი ქირურგის საქმე იყო ესა. გაუკეთე, რა გაუკეთე მე. მოცემოცე ტუჩ. გამიშვი. გაწია შენი რესტილაინი. შეიძლება ესეთი იყო და ესეთი გახადე? ხო, ვაბშე დავკარგეთ ტუჩი უკვე.
სამაგიეროდ ადამიანური გახდა. ადამიანური გახდა. ან რა წესია? არ შეიძლებოდა ამის უკრო მე რო დაამატო შეიძლება. დებოდა კაც უკვე პაკაზანი ექონდა რო ექონდა ასათი. გაჩირკებული ქონდა ყველაფერი რომელი რა გინდა ეს ფილერებიო. იმიტომ რომ მე ჩემთან მოდიან ეს პაციენტები ხვდები რა წესიგეუნები? აი შემდეგი. აი შემდეგი. შემდეგი შენი გამოსწორებული ამბავი. Ac beuri ma camasore, nu i-am de viai, ma galita. Ai scalit zalian ciudat și polpe. Ucue sischi... De racona gagete bulit, odi? Vai me cartolie. Ai racona gagete bulit, am masconda gagete bulit, italianska e gel. Italiuri gel. Italiuri gel, ho. Ta ușale? Chia, ba. Ui, la gargia. Ho, este. Este tu ce vicum, nu m-am dat? Ara, ara, m-am dat, este. Ara. Bunebrivia, esa! Esme gaukete, ugeti, esa! Vigața, ai tot ce mă uite, live și da vina, ha, ce ce mă ras, ce mă uite, live și mai mult nu ia vigața. Echimi mai înțip, o să am specialist, echimi mai înțip. Ara, ce mă dăgi? Ce mă dăgi, ara, vrei, exalian, beurima. Ce mă dăgi, exalian, s-a interesat să zgace, ne-a putut de fix. Ai zgogu, mă uite, nu sunt gol, să fi servitat vigat, gata, ți-am zis, rasti ketem se hara, tot ce ești debit. E hara, goi, ho, ca să se hara, mere e scurit zgai keta, mere e kebi da idga, mere bolo, gata, ți-am mai și zangi uit, mă uite, sa e. Fai be! Su gare. E se ce gari? E soare. E frike biaria. Frike biaria, ho, nu e hara, ca si zes, ho. Cultura, e sa. Ac ma cartule pe zeamax. Ai. Argi ce mo? Cirpasom? Megobrebo, sakmarisi es qualaperi, anu, ekhla nakhe ra kitkhvebi aris. Eseti kitkhva iqo ro, ai rodesats zalen khshirat ari ganzkhadebebi ro, upasot filies gagiketebt, unda treningistvis modelebi. Da midian ekhla es chveni gogoebi da iketeben upasot am treningze am ragatsaebs ra. Da shen raknan ekhla. O me arasu sarzaval da khrapkna. O, mă hoț aval. Mă nu experimentez, ia nicris să cred. Mă Coreul botoxe, sacremli arhișev se bazează situit. Sacremli arhișev se bazează țalian saptilo. Imtro sacremli arhișev nu mi-i scuci, de vreo mohtes limfis drenaji. Mi sacremli arhișev am o să bașe un zlebele, ce șus conda, o să vă dea șemceama, ca o câte zalit, șemceama să n-am dat șale. Ai, da. Aha, alergiuli tua, alergiuze tua, sașeși ca că te barame preparate, tu alergiuli ademien. Preparate, bi-u pronagle, bat vidre tamșele, bi lidaze, bi lidaze se șele, bi spermentia, da. Ima se șele, bau promocces alergia, vidre filebra. Radgenas filerși, chialurim javaris, da, zade buli sinteticuratis, Trianat și să vă misobași aris, adamianis, organism, da, amitom alergiul, să și și aris, magra, mai ești post-covidul, sifce și cven, ăla perstit curat, vă spun că tu că da, lidoca în zetski ușor, pacientul cu alergiul, sigeb, zero, moit anos, alergiul, ăla preparat, moit anos, da, spuna, rom alergiul e ara, am fost rod de semat, e ba, i-am predeperационul. Scoate și ulei să mă calma momțele, roșenii, blairis, mereu, că dacă te bagi unde da implante, vii de când ai pic. Ar unde implante, vii arca ei că tot timpul. Ai chiar tigo cu năcuțel săcel a zuzu implante, vii cu stuara limfome pso. Limfome. Limfome sau lim. Limfome are și schlizki. Ui bebe. Ce are acolo? Robert, hoțki nistu, Robert. Lipo mazara ima. Ara, nu, albatru, onkolo, onkogenurio, iki, iho, gamosla, teli ist moatskos Amerikel Makaleb, maro, onkogenuria, da, kibatono. Botoxi, mi pasuhet, botoxi, shakiki, samkurnalo, tramdinat marta. Zalian genialuria, botoxi, shakiki, samkurnalo. Eha, ragam schoeba, ege smido, da, metko, ragam schoeba, botoxa disporcioris. Saerto, drodisat, svaketem, tatsras, tkoat viruse. Არის სამი ტიპის. Ერთი არის თქვა დასუსტებული ვირუსები, მეორე არის მკვტარი ვირუსები და მესამე ტიპი არის გამზადებული ანტისხეულები. Აი ბოტოქსი არის დასუსტებული ბოტულინტოქსინი, დისპორტი არის მკვდარი ბოტულინტოქსინი. ო, რა ვქნა. ეს განსხვავება რაში? კარგი. კითხვა. ფილერის გამოყენება რამდენად საშიშია? ცხვირზეო, მართალია რომ აბრმავებსო?
Oime, ăla urat ăla moment, ai a ține ce-mi tavi. Ai a gadis vena iugos ver, aver mkhedar. A, vena iuguli aris ai aka, a gauketes ert adamians, vigatsoba martla debil mai kimebma, ai am აი ამ ადგილას ეს რომელიც შემოდის უკვე თვალ ნუ რომელსაც აქვს კავშირი თვალბუდის სისხლის მიმოქცევასთან ნებისმიერ შეიძლება მოხდეს ანომალური განლაგება სისხლძარღვების და აი ამ მიდამოში გაკეთებულმა ფილერმა შეიძლება პაციენტმა გითხრას ვერ ხედავ და ვაიმე ამისთვის თქვენ არ შეგეშინეთ თუ ვინმე ექიმი ხართ ხდება ეგეთი რაღაცა იღებთ იმ ლონგიდანს რომელიც მაცივარში გაქვთ და უკეთებთ დიდი რაოდენობით როგორმე რომ დაიშა ლონგიდაზა რომ გააყოლო ზუსტად იმ წერტილს დედა კაი გოგო ნუ შემაშინე ხა რაღაცა უჟასებში მგონია თავი კაი შემდეგი კითხვა რამდენად იჭერს 50 ასაკი ა ქსემიონზე რას გვეტყვით რამდენად იჭერს 50 წლის ასაკი შუბს შუბს კი არა იჭერს კაცო გაჩენი გოგო იჭერს ბოტოქსის მოქმედება დამოკიდებულია ქსემიონზე ბოტოქსი აიგივე რა ო კაი დამოკიდებულია იმაზე თუ როგორ კეთილსინდისიერად ხსნით უმატებთ თქვენ მამას ფიზიოლოგიურ სტარს როგორ კეთილსინდისიერი ხართ და როგორ სწორად აკეთებთ რომელ შრეში რომელ წერტილში რომელ ზედა იმაზე შრეში როგორ შრეში კუნთის რომელ ფეხში და რაც უფრო კეთილსინდისიერად იქნება გაახსნილი ბოტოქსი, მით უფრო დიდხანს იყო. აი ახლა მოდი ესეთ რაღაცას ვიტყვი. თქვენ მოგცეს შაქარი და მოგცეს შაქარი და წყალი და გითხრას გააკეთე კანფეტი, რომელიც მოჟნა სასაიც. ასე. მამალო, კანფეტი გააკეთეო. იმისთვის რომ მე ქართველი ვარ და ცოტა ფული მოუგო, შეიძლება მეტი წყალი დაუმატო. Всё, გავიგე. აი ეგემარა, მამალო გამოვა, მაგრამ რო დადებ საიზზე მიეწებება, ანუ დიფუზია ექნება სხვა. ვაიმე. ასე რო არა კეთილსინდისერად გახსნილი. მერე ჩვენ როგორ გავიგოთ კეთილსინდისერად არის თუ არა გახსნილი ბოტოქსი? ეგ როგორ გავიგოთ? როგორ გავიგოთ? როგორ? აი, როდესაც ბოტოქსი კეთებ შუბზე, გიჩვენებ ჩემ შუბს მე. მეც მინდა ბოტოქსი გაკეთებ, აი. აკეთებ ხარეს. ხო, ხედავ, ხო. მე ვწერ ცოტას, ხო შუბს? კი. თუ კი ეს იქნება, უფრო მეტ წყალში გახსნილი შეგონია, უფრო ნაკლებად იმოქმედებს, არა, მთლიანად დიფუზურად ყველა კუნც გამითიშავს. ხო. აი ამ დეპრესორს მარტო კი არა, გამითიშავს ყველა კუნც, გაიგე? ხალო, მე იმ წუთას ვამბობ, როცა ის ხსნის. იმ წუთას როგორ, იმ წუთას? როცა ხსნის ექიმი უნდა დააკვირდე. უნდა დააკვირდე, რა ვიცი, ექიმე ყოველთვის ხსნის პაციენტის წინაშე, უნდა დააკვირდე. აა, მაშინ თხოვეთ ექიმს, ჩემ წინაშე გახსენი. აი სამთავარი. თუ აწერე 100 უნცია, ან 100 ერთეული, უნდა გახსნას 2-ში. თუ კაი, უფრო კაია თუ ერთ ნახევარში გახსნა. აა. ეს უკეთესია, ოღონდ გააჩნია. თუ კი აკეთებ კისერი, რომ ეს ესენი წაიღო. აკარგინა, აკარგინა დიფუზია ყლაპვარო მარმოგეშ. იმიტომ რომ ძალიან დიდი არხი. ხო, მოკლედ. არხი პროფესიონალი უნდა იყო, როდესაც აკეთებ ბოტოქს, უნდა იყოს. კაცო, ჩვენთან კარგად აკეთებენ ძალიან ბოტოქს, არიან ძალიან მაღალი და არა, არა. მაღალი კლასის პროფესიონალები არიან, მაგრამ არიან ზოგიერთები, რომ გაგიკეთებენ და ერთვეში ისე ვიპროჭნება. მაღალი კლასის პროფესიონალები. აი, მამალო. აბა თუ არის ვინმე ექიმი ახმანდა, მითხრას რამდენი მიმიკური კუნთია სახეზე და მიხვდები თუ მაღალი პროფესიონალი. თუ ვინმე ერთი ექიმი წურევია. რამდენი მიმიკური კუნთია სახეზე? პროფესიონალიზმია. თუ თქვენ გასცემ სწორ პასუხს, თქვენ საჩუქრად მიიღებ Resty Lines. ოღონდ არ დაგუგლოთ არა. უცებ ხა. YouTube-ზე ეს კაი. არა, დაგუგლა, არა დაგუგლა. დაგუგლავენ, კაცო, არა კაცო, ძალიან ბევრი კითხვები მე. გაბრაზების ნაოჭის შესავსებად, რომელი ფილერია მიზანშეწონილი, როგორი სიმკვრივის? ხო. გაბრაზების ნაოჭი არ არის, ეს არის გორგარდეცო, სიამაყის კუნთი. გაბრაზების ნაოჭი არის, რომელი ფილერია? რომელი ფილერი გამოიყენება მის შესავსებად? აი, სწორედ მანდარი ფილერი ყველაზე საშიში, აი აქ. სوار დაბრმავდეს ადამიანი. ეს ზონა არის საშიში. ბატონო, რა ნერვები გადის მან ციცო? ნერვები ასე არ ლაპარაკს, სიცარხვებზე არ ვარ, თვალბუდეებში შემოდიდა, შეიძლება მოხდეს ჟეო გელევაია ემბალია. გელური ემბოლია თვალის ბოტოქსზე შეიძლება. ბოტოქსი არა. არა. ფილერი. ფიგანები აქვს ფილერს, თავი კაცო, ბოტოქსი გაიკეთე. იო, ო, კაცების რამდენი პროცენტი იყენებს ამ ყველაფერს? რამდენი? 53 წვილი არისო. ვიღაცამ დაწერა 17-იო, ვიღაცამ 15-იო, კუნთი, კუნთი 53-იო, 15-იო, 17-იო ერთმა დაწერა. მე რა ვიცი, 8-ო, უამრავი კუნთია სახეზე. არც ერთი არ არის სწორი. არც ერთი არ არის სწორი და თქვენ ვერ მოიგეთ ფილერი. მე გეთქვით რამდენია. ერთი წუთი არ თქვა, არ თქვა. ია, შენ რაო? შენი ციცოსთან რაო? რაო?
Rao? Rao, she. Aha. Very mute, rasta, and we rasta. What's going on? Ara, tormented, hood met it, should met it. So, morcha. Met here. Ara, sorry, Arce. Arce, yes, Ramden Kuntia Sakazet. Scrametida was the old Hamde. The Rato Scrametida was the old Hamde. Well, I said, Tiny Rauden of Sarak. Mogat called Mehute shows there, Uria Tamashus. Da ima saks martot ghimilis anu protse rom visats yamka uchteba gatsinebis dros qvela adamians ertnairi raodenobit ar aqs zog saks 18 zog 24 vero pasuxe tken ai vinme ekimi ro qopiliqo da tsodna da miuqta 17 27 kho qtkhin mitkha 17 ar aris tsori sartot kentis tsori arazros ar ekneba sakhi zeda mesamedze botoksis romeli preparati unda gamoviqenot romelis gaqs Da, ხუჭული თვალები როგორ დაინახავ რა უკეთეს სისულელები. Კარგი. Მოკლედ მეგობრებო, თქვენ ვერ მოიგეთ რესტილაინი, კარგად იყავით, კარგად ზამდებოდეთ ამ ლაივს, მე აუცილებლად დავდებ. ნახვამდის. Пока. Пока. მოიცე როგორ გავთიშოთ ეს წუთით. აი ესე. Ара. Are you sure you want to end the live video? Ai ce de ertit ce tot voi mereu gurda va se eu ești ce mi s-a vigața mitharit ro Eu tot mai mi-ațarveți Damtorda Carce ver va se eu pra